იქნებ შენც მატლობ. იქნებ შენც მხოლოდ ჩემი სილამაზე ხიბლავს და არანაირი გრძნობის ნატავალი წერ გაგაჩნდა. ხომ მართლა გიყვარვარ, საყარელი. რამაგას კითხვა უნდა ძვირფას. არა, მითხარი რომ ყველაზე მეტად გიყვარვარ მთელ სამყაროში. მითხარი რომ უჩემო ციცოცხლე არ შეგიძლია. მიყვარხარ, უსაზღვროდ მიყვარხარ. ასე მშრალი. ემოცია. გრძნობისგან დაცლილი სიტყვები. ადამიანი ფიქრებს, მაღაზიაში გამყიდულს ყველის შეფუთვას თხოვს. სიყვარულს კი ლამაზი, რომანტიული სიტყვები სჭირდება. რა, მე სხვანაირად ლაპარაკი არ მეხერხება. თუ ლაპარაკი არ გეხერხება, საქმით დამიმტკიცე. მითხარი, რისი გაკეთება შეგიძლია ჩემი გულისთვის, ჩვენი სიყვარულის გულისთვის. ყველაფერს გავაკეთე, ფიულია, შენი ღისი რომ იყო და ჩემი გახდე სამუდამ. აქ სხვანაირად ლაპარაკი არ მეხერხებაო, განაგრძე. იმის თქმა მინდოდა რომ ყველაფერს გავაკეთე, რაც შეგინდა და რასაც მოვიტყვი ჩემი. მაშინ გავიქცეთ შორს, ძალიან შორს. სხვა ქალაქში ან სხვა ქვეყანაში. აღარ მინდა ჩემი მშობლების ამაზრზენ სახეებს ხედავ. ფიულია, მე გაქცევის წინააღმდეგი არ ვარ. პირიქით. ჩვენ ორი ერთად ეს აზრითებს მას 99-ზე ავყავარ, მაგრამ ის რომ გეშინია, მამა ჩემის გეშინია, ხდარო ვაჭარო გეშინია. არ გაბედო ჩემი კოცნა, შენ ჩემი ლივსი, არა. ღმერთო, რა დავაშავე? მომისმინე ძვირფასო. ძვირფასოს ნუ მეძახი. რომ გავიქცეთ. მე რა ვქნა? ჩემი მშობლები ვიცი რომ არ მიგვიღება. სამსახურიც არ მაქვს, აგერ 2 წელია უმუშევარი დავდივარ. დინასაც ვერ ვიქირავებ. გავიქცეთ და ყველაფერი თავისით მოგვარდება. არაფერი არ მოგვარდება თავისით. მე ჯერჯერობით შენის თავიც არ აქვს. მაშინ მოდი ორივე თავი მოვიკვა. რას ამბობ, ხომ არ შეიშალე? დიახ. სასოწარკვეთილებისა და ზიზღისაგან შევიშალე. ჩემი მშობლების განახვაც კი გულს მიდევს. მამა ჩემს გულისმეტი არაფერი არ აინტერესებს. დედას კი საცოდა ვარსება, სიტყვის თქმის უფლებაც არ აქვს. მთელი ცხოვრება მამა ჩემის ხურმოჭრილი მონა. მშობლებზე ასე ნუ ლაპარაკობ, იულია. ბატონ ვიქტორს მთელი ქალაქი პატივს წერს. მას ამბობ რისხისიცა. ამ ბოლო დროს შემოაკვდა თავის სათაყვანო ფულები. ბიზნეს პარტნიორებმაც გადააგდეს და მგონი საციხედაც გაუხდეს საქმე. გული რომ დავაკეთოს ეს სულია, მაგრამ დაჭერით მაგას არავინ დაიჭერს. თავრობაში მეგობრობს დიდ კაცებს. მაგისტრის უფულობა ციხეც არის და სიკვდილი. ვიღაც ბებრუხანა მილიონერი შეარჩია და იმაზე მიყიდებს გათხოვებას. ჩემი აზრი სრულად არ აინტერესებს. გრძნობები და სიყვარული თქვენაირი ლაწირაკების მოგონილია. ქალი სახლში უნდა იჯდესო. უჩემოდ გარეთ გასული არ გნახო. ჩემი სარფიანად გაყიდვა უნდა, მაგრამ იმ ბებრუხანასთან სიცოცხლე შენთან სიკვდილი მირჩენია. მოდი თავი მოვიკლათ რა. სულ შეგშალა სიმწიფლეო. თავის მოკლა იმისთვის რომ ოჯახი გძულს და მამა გათხოვებას გიპირებს, დიდი უაზრობა. შენ საღადა სწორად დაზროვნე. სიყვარულს კი საღი აზრი არ ჭირდება. თუ გიყვარო რამეს მოიფიქრე. მიყვარხარ. შეგვიჟულ ხარ, ძილს გიპოვე, მთელი საათია დაგეძები. სულთლა დავშველდი. ვერა, ხომ შვიდობა, ამ თავსხმაში ჩემს აძებნელად რატომ წამოხვედი? მამა თქვენი მოულოდნელად დაბრუნდაში. თქვენ რომ არ დახტით, ჭკუიდან კიდე აღარ შეიშალა. სახლში ყველაფერი დარეცა. საბრალოდია თქვენი ძმები თითრია. იულია გაცოფებულია. რამ გააცოფა? იულიას აკრძალული აქვს შინიდა დასვლა. ბატონი ვიქტორი ბანკირებთან შესახვედრად იყო დედაქალაქში წასული. შინ გვიანულად დაბრუნებულიყო. ის შეხვედრა კი ჩაშილა და ბატონიც ადრე მობრუნდაში. აქ რომ გნახოთ, არ ვიცი რა მოხდება, იულია. სხვა გზით გატარებ. გემოდარები წავიდეთ შინ. მე არავის და არაფერს არ მეშინია. მით უმეტეს არც მამა ჩემს. აი რამხელა ფარიმებს, რამხელა კედელი. ჩემი გულისთვის ყველა ქარიშხალს წინ დაუდგები. ყველა პრობლემას თავის თავზე აიღებს და სატრფოს არავის დააჩაგვრინებს. ასე არ არის საყვარელი. აბა გაბედოს და ხელი გახმოს. ნუ დიგულობთ მაწ. სულ მალე აქ იქნება ბატონი ვიქტორი და ორივეს ერთმანეთზე გაფა. მოვიდეს და ჩვენც აქ დავხვდებით. იულია, წავიდეთ შინ გემოდარები. მართალს ამბობს ვერ. წასვლას შობს.
მეც ახლა გამახსენდა წასასვლელი ვარ ჩემს საქმეზე. საღამოს შევხვდები ძვირფასო, ნახვამდის. ლაჩარი. იულია, წავიდეთ შინ, გემუდარები. ყველა კაცი ერთნაირია. ლაჩარი. რატომ მუცელში არ გაუწყალდი დედაჩემს? რატომ მკვდარი არ უშობა მეუბედური? ან რაღაცაჩენი ვიყავი? ის დღე დაიქცეს, როცა ამ ოჯახში ფეხი შემოვდგე. ყოველი დღე ჩემთვის ჯოჯოხეთია. ჯოჯოხეთია, ქმარით, შვილით. რას მოთქვამდა წიწუნებს, დედაკაცო? არაფერია, ძვირფასო. სახლს ვალაგებდი და თვალში მტვერი ჩამივიდა. როგორ დასალები ხარ? მომეცი გავაშლო. მომწვი თავიდან. არა, სად მოუსწავლეთში წაეცა? ის პატარა ძვირფასო, რა? აღარ უნდა სახლში დაბრუნო. ვიზე ლაპარაკობ, ვიქტორ? ვისზე და შენს მამის გარეთ შიშვლიზე. მთელი უბანი შემოიერება, ერთად ვერ ნახე. ეთყობა, ვიღაც მუდღეულ ფოტოგრაფია ისე. იულიაზე ლაპარაკობ, ძვირფასო. რა ჭკუა სუსტი ხალხა, ანა. აბა სხვაშვილი, ყავს კიდე. ჩვენი ქალიშვილი დიდი ხანია სახლშია და თავის ოთახში ახალ რომანს კითხულობს. ქალიშვილი. ეს კიდე საკითხავია. მე მაგას უჩვენე, ქუჩა ტანცა. გამასადე. დაგე, ახლა შევრავჩო. დაგე. ხმაჩა გიწვიტოს და ხმერთმა შავერის ჩაცმა აღიჩნო შენზე. მას კარგი. ჩემო ჩამოსული არ ნახო. ჩემ ნაფარებმა არ დაგინახოს. შენ კი აქ მოდი და ყური კარგად დამიგდე. ახლოს მოიწიე. იქნება შენ ცარიელ თავს რამე შევაგნებინო. რა გინდა ვიქტორ, გამაგებინე. ყური კარგად დამიგდე. შენ კარგად იცი თუ რა დღეც მიდგას. პრაქტიკულად გაკოტრების ზღვარზე. მევალეებმა თუ სასამართლოს მიმართეს. ციხე არ ამსდევთ. თქვენ ქუჩაში მოგიწევთ როწყალების ხომ. მე რა შემიძლია? რით დაგეკვა? ისმინება უმაწყვეტინე. შენი ხსნა მხოლოდ იულიაში. უბრალოდ იმაში როგორ გამახო. ადრეც მითხარი, მაგრამ ვერ ხვდები იულიას გათხოვებამ როგორ დავშალო. იყო შეუდებულო. რამდენჯერაც პირს გაარებინდეს სისულელეს ხო. მაშინ შენ მითხარი რა უნდა გავაკეთო. შენ ხომ ჩვენ სამში ყველაზე ტყიანი ხარ. რანდა? ალკული უნდა ჩვენს ხალხს მოგიღაც გადაკ მატინკას თავი არ გაუწვა. ლიტვაობა არ გაუწვა. მე რა შემიძლია? ერთ სიტყვასაც არ მიჯერებს. მარჯვნივ წასვლას რომ გეუბნები, მარცხნივ მიდის განზრახ. ჯერ სრულიად ბავშვია. მაგის ხნის არ მოგეღო. აჩუმდებით კი. დაგავწყდა. მაგის ხნის არ მომიყავ. უკვე გიცნობდი და თანაც ძალიან ახლოს. ჩემ დასამწუხაროდ. ერთი სიტყვით. საქმე უკვე შერჩეული გქონს. ბატონი ალექსანდრე ღირსეული კაცია. რას თავარია? უამრავი ფული აქვს და მზადაა ჩემი ყველავალი გადაიხადო. რას ამბობ, ვიქტორ? ის ხომ თითქმის შენი დოლია. იულია კი ბავშვია, თქვა. მაგას რა მნიშვნელობა აქვს? ასაკი ამშვენებს კიდეს მამაკაცს. ჩვენს ქარაფშუთა ქალიშვილსაც უკეთ უპატრონებს. მე იულიას აღარ ეკითხები? მოსდოს კი ექშენი ალექსანდრე. თანახმა რომ მაგას ცოლად რაო? მაგას ვინ ეკითხება? შობელი რასაც გადაწყვეტს, შვილის მას უნდა დაემორჩილოს. სულ გამოგაკინათ ამ გაზეთებმა. ქალების უფლებები, ბავშვების უფლებები, ცხოველების უფლებები და 1000 სისულელე. ქალის უფლება ისაა, უსიტყვო დაასრულოს ოჯახის უფროსის ბრძანებები.
ასე ცხოვრობდნენ ჩვენი წინაპრები და ამას გვასწავლის ზედა ეკლესია. გასაგებია? კი, ვიქტორ, მე ყველაფერი მესმის, მაგრამ ეს ხომ სულ სხვა თაობაა. ახალი თაობა. თაობა არ ვიცი მე. შაბათს ბატონი ალექსანდრე გვესტუმრება. მაშინ წარუდგენ იულიას. ღმერთი არ გაგიწმეთ, არაფერი აურიოთ თორე. ცოცხლად დაგწვავთ, ორივე და თავსაც მომიკლა. დავშვიდი, ვიქტორ, დავშვიდი. ყველაფერი კარგად იქნება. შენი გაგჭებულია ეგოგო, სათანადო ყურადღებას არ აქცევ. შენ სათანადო გოგო ამ თავს მაშინ. ასად ბატონო, წვიმაში მიყვარს სიარი. მახარისებს. ხალის გაჩვენებ მე შენ. გასიმდება შენი კურნალობის თანხა ვინ უნდა გადაიყვანოს. მივასწრე. თქვენ ბატონო. რამდენჯერ უნდა გიწევ? ბატონო, უმეძახე. სამიოდეც გისიყავ. ქუჩაში რომ დიპოვო. შიერი და შიშველი. სახლში მოგიყვანე. დაგბარეთ. დაგაპურეთ და მას შემდეგ ჩემს ოჯახში იზრდები შვილი. ვიცი და თქვენ ამას დიდად ვაბასე ბიძია ვიქტორ. ანა, ერთი ყავა მომიდურე. ყურადღებით იყავ თავზე და ადექი არ გადმოგივიდეს. ეხლავე ვიქტორ. მოდი ჩემო გოგო. ახლოს მოდი. უხზე ჩამოვიდი როგორც გამზრდელს. ხომ იცი, შვილი ვის მიყვარს? მე ძალიან მიყვარხარ ბიძია ვიქტორ. ხოდა თუ მიყვარვა, მაშინ სიმართლეს რატომ გიმავა, ა? რასაო? მე თქვენ არაფერს გიმავა? არ მიმავა? მაშინ რატომ ისულე, საკითხე. ამ წინაში სად გარბობილი, ა? არა, თავიდან მე ვიცოდი, სადაც მიდიოდი და რაც ქონდა გაზრახი. უბრალოდ შენი პირიდან მინდოდა განევა. მაინტერესებდა როგორ პატივს მცემ. მაგადრებდი თუ არა ყვილის თქმას. ბატონო ვიქტორ, თქვენი მოტყუება აზრადაც არ მომსულია. ასე იმიტომ მოვიქეცი, რომ იულია თქვენი მრისხანებისგან არის. აბა იმ ბიჭთან ერთად რომ გენახათ, ხომ ვიცი რა დღეშიც ჩააგდებდით. იმ ბიჭს ალბერტი ჰქვია, არა? არა, ვასილი ჰქვია. ძალიან კარგი ბიჭია, ახოვანი, ლამაზი. დუქნების ქუჩის დასაწყისში ცხოვრობს. ვიცი ჩემო გოგო, ყველაფერი ვიცი. კარგი. ახლა კი წადი და იულიას უთხარიღო. წენა გადამიარა და აღარ ვუძარდები. შეუძლია ქონოთ ჩამოვიდეს. ახლა ვეგანაცე, ბატონო ვიქტორ. ვასილი დუქნების ქუჩიდან. მადლობა უხალო იმისთვის, რომ ხალხს ვინი არ გააყო. ოტვინა. აი მოგიტანე ვიქტორ. ორი გოზი შაქარი ჩაგიყარე როგორც მოგწონს. ნეტავსაც წავიდა. ეშმაკ მაიცის მაგის თავი. მოვა და დაიწყებს ყაყას. ცივი ყავანის მაგნისიაო. არაფერი შენ არ იციო. ვის ულაპარაკობდე? საკუთარ თავს. მთელი ცხოვრებაა საკუთარ თავს ველაპარაკები. აბა ჩემი მომსმენი და გამგები ჯერ არ დაბადებულა ამ ქვეყანაზე. ასე ულაპარაკებს და იდეალი. თქვენ დიდებული ქალბატონი ხართ. კეთილი, ლამაზი და სათნო. მე თქვენ საკუთარი შვილივით გამზარდებ და გული მიკვდება ასეთ დღეში რომ ხდება. რას ვიზარდ ჩემო გოგონა? თავაუგებლად უნდა ვემსახუროთ ოჯახს, მას, შვილებს. ასეთია ჩვენი ბედი. თავის ბედს ყველა თვითონ ხმის. და ის არსად დაწერილა რომ მისი შეცვლა არ შეიძლებოდა. ელას ბედს ღმერთი წერს. ვენაცვალე მის სახელს. ასია ცხოვრება მოწყობილი და ვერაფერს გააცხო. ყოველდღიურ ცემას, დამცირებას, შეურაცხყოფას, ცხოვრებას ეძახი. გაიხსენე ბოლო დროს, როდის იყავით თეატრში. როდის ესტუმრე მეგობრებს, ან მეუღლესთან ერთად როდის ისეირნე ქალაქის ბაღში. ისეთ სიცოცხლეს როგორიც შენ გაქვს სიმდილი მიჯობს. ყუას მოუხმე შვილო. ქალი სამზარეულოში უნდა ტრიალებდეს და სახლში იჯდეს. ღმერთმა კაცი ქალის უფროსად და პატრონად გააჩინა. ჩემი თავის უფროსი მხოლოდ მე ვარ და ასე იქნება ყოველ. ნუ სულელო. ქალს მორჩილება უხდება. დაუკვირდი შენ საქციელს და სწორი გადაწყვეტილება მიიღე.
მშობლები ცუდს არაფერს გირჩევენ. ესე იგი ბედს უნდა შეურიგდეს. და ლოდოს როდის გამოჩნდება ვიღაც სულთანი და წაიყვანს თავის ხანაში. ან იმას ველოდო როდის გამყიდის მამაჩემის არფიანად ვიღაც გაბღენცილ ფულის ტომარაზე. ნუ თუ არ შეიძლება შეყარებული მყავდე. როგორ არ შეიძლება? ოღონდაც უნდა ეცადოს სერიოზული კაცი შეარჩიო. კი, მაგრამ თუ არ დაელაპარაკება და შეხვდება, საიდან უნდა გაიგოს კაცი სერიოზულია თუ არ და თუ არ გავიცნობ როგორ ხარ შემიყვარებ. გაიცნობ, შეიყვარებ. როგორ ვერ გაიგეთ რომ ცხოვრებაში სიყვარული არ არსებობს. მხოლოდ ფუჭი ოცნება. ეგ თქვენ წიგნებში ასე რომანტიკულად აღწერილი, თქვენისთანა ჩერჩეთი გოგონების საცდუნებლად. ცხოვრება კი სულ სხვა. ლანქი და დაუნდობელი. აბა რა ვქნა ვიჯდე და მუშტარს წველოდო? ერთნაირები ხართ შენ და მამაშენ. კაცი ვერაფერს შეგაგნებინებთ. რატომ ფეხები არ მომწდა როცა ამ ოჯახში შემოვიდა? მეც ეგ არ მინდა დედა რომ რამოდენიმე წლის შემდეგ მეც იგივე სიტყვები ვთქვა. მე ჩემი გითხარი. ეხლა როგორც გინდა ისე მოიქეცი. იცოდე თავს წააგე. ხო მართლა შაბათს მნიშვნელოვანს უმასწრელოდებით. ორივე სუფრის გამზადებაში უნდა მომეხმაროთ. ღირსეულად უნდა დავხვდეთ. მამაშენ მაგთხოვა შაბათს სახლიდან ლუგავა. მნიშვნელოვანი სტუმარი. მე და მისელოდებია. იულია. უშინ გვერდზე უთავს ვალაგებდი და შემთხვევით შენი მშობლების საუბარს მოვკარებო. ფიქრობ სტუმარი ის იქნება, ვიზეც მამაშენი გიპირს. ის გაბღენცილი ფულის ტომარა რა. კი, ბატონი ალექსანდრე. მე დღეს მომყარასკევია, კი? ესე იგი ხვა. ვერა, რა ვქნათ ვერა. შენ უნდა მიშორო. შენ ხარ ახლა ჩემი მხსნელი. მოდი მამაჩემს წყალში ჩაუყაროთ თავის გეგმები. მითხარი, რა უნდა გავაკეთო და შენი გულისთვის შევძლებ. ეხლა რეწადი ვასილთან და ყველაფერი ვამბი. უთხარი რომ ღამის 2 საათზე ქუჩის ბოლოს დაველოდები ჩემი ბარდით. მოვიდეს და წამიყვანოს. თუ გინდ ქვეყნის დასალიერში. უთხარი რომ მე მისცი ვარ და სხვისი არასოდეს არ ვიქნები. იჩქარე ვერა რახას უცვლი დრო აღარ იქმნეს. გაკიერა. გავბრინდები, მიცას ფერსაცა გავაკეთო. ყიდი არა მამაჩემო. მაცა. პირში ჯალა გამოვლებულს დაგტო. სულთად გავიყიდე. ასე მგონია ჩემი კბილების კაცკაცი თან ქვეყანას ესმის. წავიდეთ რა შენიულია გემუდარები. მე ვერც ვერაფერს ვქნობ და არც არაფერი მისმის. მხოლოდ ერთი რამ მინდა ახლა გავიქო. მისი ფეხის, მისი სუნთქვა შევიგრძნო ზურგს უკან. მისი თვალები გამინათებს აღნელღამას. მოვა მაგრად ჩაეხუტება და მკერდში გაატყობს თავის ბეღურას. ნეტავ მე როდის მეწევა სიყვარული. როდის ვიფრეთ ზეცაში ჩვენ ორნი. მალე შენ მისთან ერშენ და ლამაზი გოგო დიდხანს არ დაჩება შეუმჩნეველი. შენის მითხარი ვერა რომელი საათი. კარგად ვერ ხედავ. მგონი 3 უნდა სრულდებოდეს. არა კარგად ნახე ვერა რა მგონი ამდენ საგვიანად. კი 3-5 წუთი აკლია. არა მოვა აუცილებლად მოვა. იქნებ ძაღლები აედევნენ ქუჩაში და შორიგზით მოუწია წამოსვლა. უამრავი პატრონო ძაღლი დაწდეს ღამღამობით ქალაქში. იულია, წავიდეთ შინ გემუდარებით. რას ამბობ ვერა? ახლა სახში წასვლა იქნება. აი, თითქოს მისი ფეხის ხმა მისვლის. მოდის ჩემი სიცოცხლე, ჩემი სიყვარული. შენ კი გეგონა არ მოვიდოდა შეცდი. აღიარე რომ შეცდი. აი ისიც გვიახლოვდება. აი ისიც. მამა? ხო, მე ვაშვილო. თელიღამი ახე სამფარებული გარაჯობდით. არავინ შემიშინოს ჩემი გოგონები მეთქი. დარაჯობდით თუ გვითვალთვალით? იმიტომაც არ მოვიდა ვასილ. ყოველთვის ყველაფერს აფუჭებ. არა, ჩემო პატარა. ის არც მოსვლას აპირებდა და არც შენ წაყვანას. დღეს, როდესაც შევხვდი, მან შენი ნაცნობობას კი უაქვს. შეაშინე და იმიტომ. ყველას ასიაშინებ, ყველას ასიაფთ. არა, იულია, მე არავინ შემიშინებია. ჯერა ერთი სიტყვაც არ მჯერა. მე თუ არა იქნებ ვერაზაუჯება. კითხე ერთი რა უთხრა შენ მას როდესაც შენი განაბარები გადავეცა. უთხარი, შვილო, უთხარი. დამალვას აზრი არ აქვს. რაოდა დამიიწოს. მაგის სისულელეებს იმიტომ ვიტანდი რომ მამა გულიანი ყავდა.
აბა ჩემს ღატაკ ოჯახს ღატაკი კანი რაღაცი სჭირდება მაგის გულისია ყველაფერი გასაგებია სამ და დედამიწამ შეკრა პირი ჩემ წინააღმდეგ მითხარი მამაჩემო რა უნდა გავაკეთო საკვარი დავემორჩილო შენ ნებელს ისეთი არაფერი ჩემო გოგონო უბრალოდ თავაზიანად მოეპყარი ბატონ ალექსანდრეს ის შენ ვალებს გადაიხდის და სანაცვლოდ მე ლოგინში ჩავიწვეს კარგი მამაჩემო შენ მააჯობა წავიდეთ სახლში აი ესეც ბატონო ალექსანდრე და დასრულდება ეთილი ამიერიდან ჩემი ყველა წილი კომპანიებში თქვენებ მთელი წილიც და ეს სახლიც თქვენ სადაპირებთ გადასვლა საცხოვრებლად სოფლად მამისეულ სახლში სხვა რა გზა ცოტა მოსაწყობია შესაკეთებელი გასალამაზებელი რა თქმა უნდა შემდგომში თქვენივე გემოვნებით მოაწყობთ ვიქტორ აქეთ მოგზავნით აივანზე მანამ ჩვენი ქალები სუფრას გაახვდა მებანებოდეთ სამფერდება შემოთავაზოთ მადლობთ აი ეს კი ჩემს სახსოვრად გქონდეთ რატომ შეწუხდით ასეთი ძვირფასი საჭუქა აიღეთ ეს ჩემთვის არაფერი მადლობელი ვარ ერთი შეკითხვა მაქვს და იმედია არ გაჯავდებით ბრძანეთ თუ გერიდება ჩვენ ხომ დღეიდან პარტნიორები ვართ ბატონო ალექსანდრე ღარიბი ოჯახის შვილმა ამდენს როგორ მიაღწიეთ თქვენ ზიანობენ განუსაზღვრელი ქონების პატრონია მიზან დასახულობით და სიგიუტით თქვენზე ხმები დადის მინისტრობას აკეთებს ფულიანი კაცისთვის ყველა გზა ხსნილია ყოველთვის და ყველასთვის მაინც არ რა თქმა უნდა ყველასთვის არა მე იმათ გულისხმობ ვინც სიმდიდრე საკუთარი ხელით მოიპოვა აბა მამიკოს ფულებით გასულქებული ტიპები ვერაფერს მიაღწევენ რაც შეეხება მინისტრობას ერთადერთი დაბრკოლებაა ყოლება მაინც რა მე თვითონ არ მინდა აი რომ სურდეს მივაღწევდი კიდეც ბატონო ალექსანდრე გნებავთ ჩვენი უკაცრავად უკვე თქვენი ბანკი დაგათვალიერები ყველა მცენარე ჩვენმა ქალიშვილმა დარგო საკუთარი ხელი გამდეთ პატივი და მეგზურობა გამეწიეთ ქალბატონო დიდი სიამოვნებით აქ მოდი ქალბატონო არ სადაც არ ხომ გთხოვე ხომ შემპით უბრალოდ თავაზიანობის გამოჩენა განა ასეთი ძნელია არ ვიცი რას მოითხოვ ჩემგან შეუშვი მართავში და ყველანი მასზე ვარ დამოკიდებული მე შენს და დედაშენს მისი საკუთრება ეს სახლი და საერთო ყველანი მაშუყი გამყიდე არა თვითონ გიყიდა გამოდის რომ მე მისი საკუთრება ვარ ჩემი სურვილის მიუხედავად ის არაფერს არ ითხოვს ჩვენგან არც მოითხოვს და არც გვავალდება ო რა საოცარი კეთილშობილება იული კარგი უთხარი რომ მე მისი ვიქნები რომ წამოისურვებს მადლობელი ვარ არ მომეკარო წადი და შენი ქაღალდები ლოშნე ისინი ჩემზე მეტად გიყვარს ნეტავ გასუწუნებ ერთი იმ ლაჩარს აღარ ჯობია როგორ დიდებულად უჭირებს თავი როგორ მეტყველებს კაცია ნამდვილი მამაკაცი გული მერევა მამაჩემის შემხედვად როგორ ელათუცება ლამისა ფეხ ქვეშ გაუწევს ბიძია ვიქტორი ოჯახის გადასჩენას შენ არაფერი გისმის დედა მოგზავნით ბატონო დროას სუფრას მივხვდეთ ერთი პირობით ქალბატონები ჩვენს გვერდით დასვდნენ სუფრასთან როგორც გელებ
ძვირფასო სუპრის წევრებო, მინდა დიდებული ადამიანის ბატონი ალექსანდრეს საფეხბურთო შემოგთავაზოთ. აბა ხომარ ხარ იულია. არა კარგად ვარ. მას რატომ გამგა? უბრალოდ ცივა. ცივა თუ გეშინი. შიში ვის უნდა მაშინოს? კაცი ჭამია ხომარ ვარ. ჩემი გეშინი. მე გავყიდეს. ისინი ჩემი სილამაზით მოჭრობდნენ. გამყიდეს. ეგ ვიქვა. საიდან მოიდა? მე ვამბობ, მაგრამ სანამ პირში სული მიდგას, თქვენი არ ესოდეს არ დავყიდე. შენ ჩემი იქნები იულია. ჩემი იქნები და შემიყვარებ კიდეც. განა შეიძლება მე არ ვიყავ. ასეთი რამ ჯერ არ მომხდარა. თქვენ შეგიძლიათ როგორც გინდათ ისე მომექცეთ. მაგას რატომ ამ? არ ვიცი, მე თვითონ არ ვიცი რას ვამბობ. რატომ ამობ რომ შემიძლია ისე მოგექცე, როგორც მოვისურვე? თქვენ შეგიძლიათ რომ ერთადერთი რაც ეხლა მე მსურს. შენი ცოლად შერთვა. რა უნდა თქვით? დიახ. სურს რომ ქვეყნის ულამაზესი ასული მყავდეს სოლად. აბა შენ რა გეგონა იულია? მე მეგონა რომ დიახ, ჩემი ცოლი უნდა გახდე. კანონიერი მეუღლე. კანონი განამტკიცებს ჩვენ შეუღლებას. თუმცა ჩემი სურვილი უკვე კანონია. თქვენს მშობლებს და ვერას შეუძლიათ აქ დარჩენა. ვიცხოვროთ ერთდიდ ოჯახით. თუმცა ეს მათი გადასაწყვეტია. აი ეს გამომართვე. მე წავალ და თქვენ მშობლებს შევუერთდები ბაღში. ღმერთო გევედრები მიმაღებინე სწორი გადაწყვეტილება. შენი არ ვიცი და მე მოხიბლული ვარ ამ კაცით. როგორი მამაკაცურია, როგორი ღირსეული. სულელი ხარ ვერ. მაგას მე კი არა ჩემი სილამაზე ხიბავს. უნდა ყველა საჩვენოს თუ რა ლამაზი ცოლი ყავს. მე ნივთი ვარ მის ხელში. აი ლამაზი ჭყიალანით. აი მე რა ლამაზია. მამაკაცი იულია გემუდარები. სულ ასე იცი ვერა. ალბათ ძალიან ძვირი ხარ. ვერა ეს მოდა ყველა აქ დარჩით და ერთად ვიცხოვროთ. რა კარგი იქნება რა. გესმის ვერ. ხომ დარჩები ჩემთან თუ ალექსანდრეს ცოლობას და შესმედი ვინ გავს? შენ და შენი მშობლი. არა. მამა ჩემი არავითარ შემთხვევაში. ჯობია იყო შინ და ისევ დედაზე იყაროს ჯავი. იმის უფლებას კი არ მივცემ, რომ ისევ ბალებში ჩავარდეს. როგორც ვატყობ, გადაწყვეტილება უკვე მიგიღე. ოღონდ ჩემ მშობლებს დავაღწიო თავიდან, ყველაფერზე თანახმად. თან ძალიან მდიდარი იქნები იულია. რასაც მოისურვებ, ყველაფერი გიქნები. ეგ არ არის მთავარი ვერა. მთავარი ის არის უყვარვარ თუ არა. მე ისი სიყვარული უნდა მოვიყო. ვერ გავძლებ ნამდვილი სიყვარულისა და დრბობის გარეშე. სიყვარულის გარეშე ცოლობას ვერ გავუწევ. დამიჯერე ის ნამდვილი მამაკაცი. ხო, მეც ასე ვფიქრობ. მოგძადით ბატონო. აბა რა გადაწყვეტე იულია? მე თანახმად თვითონ შევარჩი. იმედია მოგეწონება. რა
ლამაზია. დიდი მადლობა ძვირფასო. დიდი მადლობა. მიდი ჩაიწვი. ეხლა რა გულიხარ ბატონო ალექსანდრე? ყოველდღიურად ვიგებ იულიას ძვირფასი საჩუქრები. სიამოვნებას მგრის როცა მას ბედნიერს ხედავ. აი ეს შენ გქონდეს. დიდი მადლობა. რატომ შეწყვეტი ბატონო? რა შეწუხება? შენ ხომ ჩვენი ოჯახის წევრი ხარ. შემახსენე ერთი რაზეც საუბრობდით. ბედნიერებას. რა არის ბედნიერება? ალბათ ბევრი ფული. ხალები, ძალაუფლება. მე კი მგონია ბედნიერება ისაა, როდესაც ორ ადამიანს ერთმანეთი უყვართ და ამას ლამაზი სიტყვებით გამოხატავ. როგორ გავხართ შენ და იულია ერთმანეთს? ისიც მაგას ლაპარაკობს. ხოლოდ ბრიფს თუ შეუძლია ასეთი საუბარი. ჩემო მშვენიერო, ჩემო ძვირფასო, ჩემო ნეტარება. მე ასე ვერ ავტიტინდები. ეგ ყველაფერი რომანებიდანაა ამოკრეფილი. ვიცი იულიას კითხვა რომ უყვართ. მე ახლა სიამოვნებით ვკითხულობ. ძალიან ლამაზია. ნამდვილი დედოფალი. ნახე, ძალიან ლამაზია ვერა, ძალიან. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონო ალექსანდრე. მე გავა უანგარისაკ. კარგი. მადლობა. მადლობა ძირფასო, ძალიან ლამაზია. უღრმესი მადლობა. ხომ იცი შენთვის არაფერი მენანები. რაც შეეხება კითხვას, იკითხე რამდენიც გენებს. თუ გინდა ახლავე გავცემ ბრძანებას, აი ამ მინდორზე ბიბლიოთეკა აგონდა, ჭერანდი ავსონ რომანებით, რაც კი დაწერილა ადამის დროიდან მოყოლებული დღემდე. რას ამბობ ძირფასო? რა საჭიროა? როგორც გენებს. გუში როცა თეატრიდან ბრუნდებოდით, შეამჩნიეს კამზე ჩამომჯდარი ორი ახალგაზრდა მამაკაც. შევამჩნიე მერე რა? მე ნახე როგორ ნებიანად მიყურებდნენ. პირდაპირ თვალებით მჭამდა. ლამაზი ქალის ყურებას ვის დაუშვი? ნუ თუ არ გაღიზიანებს, როცა ასე დაჟინებით მომშტერებია. რა არის იმაში ცუდი? თუ კი ყველას მოსწონ ხარ და შეგნატრიკ. მოგწონთ ბატონები. ფრიად სასიამოვნო. მაგრამ ის ჩემია. ხოლოდ ჩემი. შურდეთ და გასკდით გულზე. არ მესმის შენ. მითხარი, ოდნავ მაინც არ გიყვარვა. ესე იგი, ბიბლიოთეკას არ ვაშენებ. სულ ასე ბაზემდებ სიტყვას. წელიწადია შენი ცოლი ვარ და შენ შესახებ არაფერი არ ვიცი. არ შენზე, არ შენს ოჯახზე. ოჯახი. შენ ხარ ჩემი ოჯახი. ადრე რაც იყო ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. მე და შენ ვართ ოჯახი. შენი მშობლები? ჩათვალე ისინი არც მყოლი. ჩემი თავი მე თვითონ შევქმნე. კიდევ რაღაცის კითხვა მინდა ალექსანდრე, მაგრამ ვერ გიბედავ. ვერ მიბედავ? დიახ. რატომ ხომ არ შეგჭა? განაოდეს მე შენთვის დამიშლი არა? არა, არასოდეს, მაგრამ მაშინ თქვითა დავასრულოთ. კარგი, მაშინ კითხავ. მითხარი ალექსანდრე, შენ ფრივი ხარ? დიახ, ფრივი ვარ. მე რა იქნა შენი პირველი ცოლი? გითხრეს რამე? დიახ, მითხრეს რომ და შენ დაიჯე? არა, არ მჯერა. ვიცი, არ დაიჯერებ. ვისაც შენსავით უყვარვარ და მე მეკუთვნის, არ დაიჯერებს მოტორი ლამპებს. მე კი მიყვარხარ ალექსანდრე, მაგრამ შენ თუ გიყვარდა. ადრეც 1000-ჯერ მithქვამს. არ მიყვარს სენტიმენტალური რომანებიდან ამოკითხული კოხტა ფრაზები. სიყვარულზე რაც ნაკლებ სილაპარაკებ მით უკეთესი. გითხრეს რომ სრულიად ახალგაზრდა. ჩემზე ბევრად მოხუცი შევირთე ცოლად. მერე ეს მილიონერი დედაბერი ვაეცურე მთელი ცხოვრება ჩემთვის დაემტკიცებინა და მოვკამე. ეს გიაგეს რომ? დიახ, სწორედ ეგრეს. და შენ დაიჯე? არა, მაგას როგორ დავიჯერებდი რომ საკუთარი ცოლი მოკა? შენ იმაზე გონიერი ყოფილხარ, ვიდრე მეგონა. როგორ მოვკლავდი ჩემ ცოლს, ჩემ საკუთრებას? ან რატომ უნდა მომეკლა? მემკვიდრეობის მისაღებად, ქონების გულისთვის,
ის ქონება ხომ მაშინაც ისე მეკუთვნოდა როგორც ახლა. არ მესმის რატომ უნდა მოკლას კაცმა საკუთარი ცოლი. ცოლის მოკლა უაზრობა. კი, მაგრამ ისეთი კაცებიც ხომ არსებობენ საკუთარ ცოლებს რომ ხოცავენ. მერე რატომ? ნეჭვიანობის გამო, ან იმის გამო რომ თავმა უღალა. ეჭვიანობა რა თავმოყარე კაცის საქმე. მე ცოლს თავს არ მოვატყუები. ეს ვერც იმ პირველმა შეძლო და ვერც ჩემმა მათლა. კარგი, ამაზე ნუ გავილაპარაკე. რატომ? იმიტომ რომ გული მიკვდება როცა შენგან ასეთ რამეს ვისმე. მე შენი ღალატი არ შემიძლია. ასეთი რამ სიზმარშიც არ მოხდება. ვიცი. უშენოდაც ჩვენივრად ვიცი რომ შენ ჩემი ღალატი არ შეგიძლია. რაც შეეხება იმ პირველს, მე არ მომიგებს. თავის დღით მოგდა. რაკი, უთხარი უკვე. რაო, რა თქვა? გაიხარდა? არა, ჯერ არ მithავს, მაგრამ როცა ვეთქვი, მაშინ დავწუნდები, მართლა უყვარდა თუ არა. იცოდე, უთხარი თორემ ვეღარ შევიკავებ. თავსა ყველაფერს ვეთქვი. რაზე საუბრობთ ვერა? რის თქმას აპირებ, აბა გისმე. იცით დღეს გაჩვიდერა. მინდა პირველად ჩემგან გაიგო. ყურადღებით გისმე. ხომ იცი ვერ ვიტან საიდუმლოებს. ოჯახში დაფარული არაფერი უნდა იყოს. იქ სადაც სიცრუე და ორპირობაა, ეშმაკი ბუდობს. იცი ალექსანდრე, დიდხანს ველობი ამ დროს. რამდენჯერმე გადავამოწმე კიდეც და როცა დავწუნდი სიმართლეში, ისეთი ბედნიერი გავხდი, ისეთი რომ თითქოს ამ მომავალი მზის სხივები შემოჭრილი იყოს ჩვენ ცხოვრებაში. რად გიყვარს ასეთი უცნაური საუბარი? ისევ ფრაზები რომანებიდან. გასაგებად მითხარი, რისი თქმა გინდა? ჩვენ მალე შვილი გვეყოლება, ალექსანდრე. ასეც ვიცოდი. მე მეყოლება მემკვიდრე. ჩემი საქმის გამგრძელებელი. და მე მას ნამდვილ მამაკაცად გავზრდი. ისეთად, როგორიც მე თვითონ ვარ. ასეც ვიცოდი. მაგრამ რა მოხდებოდა შვილი საერთოდ რომ არ ყოლოდა? არა. ის აუჩცილებლად უნდა გაჩენილიყო. მე ვაჟი მეყოლება. ჩემი საქმის გამგრძელებელი. კი, მაგრამ რამდენი ოჯახია ქვეყანაზე დუშვი? სხვების კი, მაგრამ ჩემი არავითარ შემთხვევაში. მე ბიჭი მეყოლება. რატომ მაინც და მაინც ბიჭი? გოგო რა ცუდი იქნება? პატარა, კუდრაჭა, გრძელი თმით. იულია სამით ლამაზი. არა. არავითარ შემთხვევაში. ჩემი შვილი ბიჭი იქნება. ამას შენ გამიჩენ იულია. გაგიჩენ ძვირფასო. აუცილებლად გაგიჩენ. მაგრამ ძუძუს არავითარ შემთხვევაში არაცო. ქალს დავიქირავ. უამრავ ფულს გადავიხდი და მან გამოკვება ჩვენი ვაჟი. რატომ ძვირფასო? რა საჭიროა? ჩვენ შვილს მე შესანიშნავად გამოვკვებავ და მოუყვი. მეც აქ არა ვარ. ცივიერსაც არ მივატარე ჩვენს პატარას. რა გინდა დამხმარე? არა. მე ასე მსმენია. ქალები, რომლებიც ბავშვებს ძუძუს აწევენ, მალაჭკნებიან და ბერდებიან. მე კი მინდა რომ სულ მუდამ ასეთი ახალგაზრდა და ლამაზი ვიყავდა. პირიქით ძვირფასო. დღეს დილით, როდესაც ექიმთან ვიყავით, ამ საკითხზე ვისაუბრეთ და იცი რა მითხრა. ქალები, რომლებიც თვითონ აწოვებენ ძუძუს შვილებს, უფრო მეტად იფურჩქნებიან და ყვავთ. არ ვიცი. კიდევ დავეკითხები ექიმს. და მე რატომ არ მითხარი თუ ექიმთან აპირებდი წასვლას? იმიტომ რომ სიურპრიზი მინდოდა გამეკეთებინა. სიურპრიზი ნამდვილად გამოგივიდა. ვაჟი, ჩემი ვაჟი, ჩემი საქმის გამგრძელებელი. შენ მეკითხებოდი ჩემ ოჯახს. აი უკვე მყავს ნამდვილი ოჯახი. მე, შენ და ჩვენი ვაჟი, ჩემი საქმის გამგრძელებელი და მემკვიდრე. ჯერ ადრეა, ჯერ ხომ არ გაჩენილა. გაჩნდება, აუცილებლად გაჩნდება. ვიღაც მამაკაცია. ბატონ ალექსანდრეში უთხარი რომ ალექსანდრე შინარაა, მე გამოიარეს. მეც ასე ვუთხარი, მაგრამ მე ხოცა მე მუდარა დაველოდები. ალბათ ძალიან სერიოზული საქმე აქვს და რაღაც უჭერს. სამზარეულოში შევიყვანე, ახლა ციკ. სამზარეულოში
სკოლაში რა უნდა ვერა? აქ მოიყვანა. ჩემი მეუღლე მაინც მალე უნდა დაბრუნდეს შინ და ჯობია აქ დაელოდოს. კარგი, შემოვიდა. შენ როგორ ხარ? ბატონმა ალექსანდრემ თხოვა. თუ ტკივილები დაიწყება, მაშინ მექიმს არ გაიქეცი. მე არაფერი მიჭირს. ექიმი კი თვითონ მოვა ცოტა ხანში. შენ წადი და სტუმარი მოიყვანე. ახლა შემოვიდა. აკეთ მოგზადეთ, ბატონო. ბატონო ანრი ეს თქვენ ხარ? მე გახლავართ იულია. როგორ გძანდებით? მოგზადეთ ძირფასო მეგობარო დაგძანდით. მადლობთ. ვერას რატომ არ უთხარით თქვენი სახელი მაშინვე ჩემთან მოგიყვანეთ? რა გითხრათ? მომერიდა. საერთოდ არ მიყვარს ხალხის შეკითხება. რას ბრძანეთ? დღეს ხომ არ გაგიცანით? კი, მაგრამ ვერა, ეს ბატონი ანი. ის და მისი ლამაზესი მეუღლე კატერინა ჩემი მეგობრები არიან. ხშირად დავდივარ მასთან და ჭადრაკს დამაშობ ხოლმე. მართალია ბატონი ანრი და უმარცხებელი მოჭადრაკია, მაგრამ ეს მედგარ წინააღმდეგობას უწევ. ასე არ არის ბატონო ანრი. სრული ჭეშმარიტება. ისე დიდი ხანია აღარ ვსტუმრები ხართ ჩაიზე. რას ბრძანეთ? ჩემ მდგომარეობაში სიარული არც ისე მარტივია. ჯობია ისე თქვენ გვესურვოთ უფრო ხშირად. ჩაის ხომ არ მიგიწევ? დიდი სიამოვნებით. კატერინა მოკითხვა დამაბარეთ. ჩემგანაც გადაეცით. ერთი პარტია ხომ არ გვეთამაშა ბატონო ანრი? სიამოვნებით. ხო? მიყვარს ძლიერ მეტოქესთან პაექრობა. რას ბრძანეთ? თქვენთან შედარებით მე დამწყები მოთამაშე. არ არის ასეთი თამდაბლობა საჭირო. კატერინა რატომ არ წამოიყვანეთ? უკეთ გავერთობოდით. არ მინდოდა ჩემი და ალექსანდრეს საუბარ შესწრებოდა. თანაც სახში არ გახდა. კი, მაგრამ სად მოусურვებია წასვლა ამდილად? რა მოგახსენოთ? ალბათ საყიდლებზე. მადლობელი ვარ. მადლობა ვერა. ძვირფასო, მე გავა და თუ რამე სიგრძნობ, მაშინვე დამიცვა. ახლოს ვიყავი. უკვე ელოდები? დიახ, ყოველდღე, ყოველ წუთს. ჩემ მეუღლესთან რა საქმე ჰქონდათ ბატონო ანრი თუ საიდუმლო არის? არა საიდუმლო. მოგეხსენებათ როგორ გაძვირდა ცხოვრება. ხო და? ჩემი ცოლის მოთხოვნილებებმა მრავალგზის გადააჭარბეს ჩემს შესაძლებლობას. გასაგებია. მინდა ალექსანდრეს ცოტა ფული ვესესხო ვალების დასაფარად, რომლებიც ბლომად დამიგროვდა ამ ბოლო ხანებში. თქვენთანაც ნავს სათხოვა. იმედია შუამავლობას გამიწევთ მასთან. ნუ ინერვიულებ. ალექსანდრე, აუცილებლად მოგცემთ ფულს. 3 თვის თავზე უკლებლივ მოგართმევთ თავისი პროცენტებით. ქიში, ბატონო ანრი. თქვენ სერიოზულ პრობლემებს მიგმნით. საინტერესოა, ძალიან საინტერესო. დაბრუნდით ძვირფასო. მოგესალმებით ბატონო ალექსანდრე. როგორ ბრძანდებით? კარგად. ისყალობით და ჩემი ძალისხმევით არ ამიჭირსა. მიხარია თქვენი სტუმრობა ბატონო ანრი. რამე საქმე გქონდა თუ იულიასთან ჭადრაკის სათამაშოდ მობრძანეთ? საქმეზე გეახელით ბატონო ალექსანდრე. მე გავა, ხელს არ შეგიშლით. ჩვენი პარტია კი მოგვიანებით გავაგრძელოთ ბატონო ანრი. დასასრულებელი აქ არაფერია ხალბატონო. შამათი გარდაუვალია. თქვენ გაიმართეთ. თუ გსურს დარჩ, მე შენთან დასამალი არაფერი მაქვს. არა, დავალ, ექიმი უნდა მოსულიყო და ვნახავ. ფულის ეს სასესხებლადაა. უარს მომეწე. ეგ და მისი მეუღლე ხომ იცი ჩემი მეგობრები არიან. რა პრობლემაა იულია, აუცილებლად მივცემ. ვერა. აბა გისმენთ ბატონო ანრი, რა გაგჭირდებიათ? ცოტა ფულის სესხება მინდოდა თქვენგან. 3 თვის თავზე უკლებლივ მოგართმევთ თავისი კუთვნილი პროცენტები. აი საბუთები. ყველაფერი გავამზადე. ხოლო თქვენი ხელმოწერაა საჭირო. იმედია უარს არ მეტყვით. ისეთი თავდები გინახავთ, ჩემი ცოლის სახით. უარს როგორ კადრებთ? საბუთებიც წესრიგშია. ბატონო ალექსანდრე, დაეწყო! რა დაეწყო ვერა? უკვე დროა.
რა დრო ვერაფერი გამიგია ბავშვი, თქვენი შვილი, შობიარობა დაეწყო. მე აფრას უკახარ დგარა ეკუთან დგარა ექიმი უპიაკაა და შეუდგა თავის საქმეს. მაჩვენეთ იულია დამშვიდით დაწნებით ბატონო ალექსანდრე დამშვიდით რატომ არ შეიძლება მე ახლა მე დავკვირდე. დამშვიდით ბატონო ალექსანდრე ვინერვიულობთ მომეცი თქვენი ქაღალდები ბატონო ანრი არანაირი პრობლემა არ არის თქვენი ფული საიმედო ხელშია ბიჭია, ბიჭი. გილოცავთ ბატონო ალექსანდრე ილოცავთ ბატონო ალექსანდრე. იულია როგორა ახლა მთავარი ეგა კარგად, ყველაფერმა კარგად ჩაიარა. მაჩვენეთ იულია ბატონო ალექსანდრე თქვენ ისე ვახართ არავითარი პროცენტი ჩემს შვილს უმადლოდებ ბატონო ანრი გილოცავთ ბატონო ალექსანდრე თემი სულით და წარმოუდგენელი მადლობა უღმესი მადლობა ჩემი ბიჭუნა, ხითი დღე იზრდება. თან როგორი ლამაზი. სულ მინდა რომ გულში ყავდეს შაპი. ალექსანდრე ძვირფასო. 5 თვის მანძილზე რაც ანტონი შეგვეძინა. ერთხელ მაინც არ გაგიშდა სურვილი რომ ბავშვს მოფერებოდი ან ხელში აგეყვანა მაინც. რა საჭიროა ბავშვს თავი მოვაბეზრო ზედმეტი ლაკუცით ის ხომ კაცი უნდა გაიზარდოს ნამდვილი მამაკაცი სიტყვა ყურადღება. არც კაცს აცხეს და არც ქალს. დღესაც იყო ის შენი მეგობა ვიზე მეკითხები? იცი შენ ვიზეც ვამ ანრიზე მეკითხები? არა ყოფილა. ამ საღამოს მოვა ჭადრაკი უნდა ვითამაშოთ. რატომ მეკითხებოდი? ისე უბრალოდ თუ შენი მით თავს იქცევ იაქვს სხვაში მაინც არაფერში გამოდგება ის ბრიხ ჩემი აზრით კი ანდრი ძალიან ძილობიანი განათლებული და სასიამოვნო ახალგაზრდაა. ხო შენსავით რომანებსაც კითხულობს ბოლოს და ბოლოს რა პრობლემაა თუ შენი მით თავს იქცევ ანრი მართლა კარგი ადამიანია ალექსანდრე, მაგრამ ძალიან უბედურია. იმიტომ რომ ლენჩია და უტვინა განაგასაკვირია რატომ ადგავს მაკდონდლოს სოლი კებს ეგ ხომ კაცი არა მიგვირს როგორ გამოხვა მაგას ხალი თუმცა მაგას არა მაგის ოჯახის სახელსა და ტიტულებს გახვა ერთი ისეთი ქალი მაჩვენა რომელიც ჩემთან გაბედავდა ასეთ მოგცევას როგორც მაგ საწყალს თავისი ცოლი ექცე რას იზავდი მეც რომ ასე მოქცეულიყავ? მეც რომ იგივე გამეკეთებინა რასაც ანდრის ცოლი აკეთებს. რას ამბობ შენ გინდა რომ წიგნებიდან ნასესხები მარილი მოაყარო ჩვენს ცხოვრებას მაგრამ ცდებითო გონია რომ დიეჭვია მე ეგეთი კაცი არ ვარ მიდი ითამაშე იმ ღვთის გლახას ანდრი სადაც ამოვა. ერთად ხომ არ დაგვერია ჩაი? ჩაი დიახ. რა ვიცი მუცელი არ მტკინა ძველად მაგ მღრიე წყალს მუცლის ტკივილის დროს ვაბნე ხოლმე ღმერთმა შეგარდათ ანუ გეშე შენი მეგობარი მის ცოლს ხომ მორიგი საყვარელი მიაკითხავს ვიდრე ის ჩვენთან იქნება თო ერკასთან მარტო და თითქოს არაფერი. ჩემნაირ კაცს ცოლი ვერ უღალატებს ეს გამორიცხულია ო მოგრძანდით ბატონო ანრი მოგესალმებით ჩემი მეუღლე მოუთმენლად გელი მე კი უნდა დაგთხოვთ უამრავი საქმეებს მოგძანდით ძვირფასო მეგობარო. დიდი მადლობა. გთხოვთ? მადლობთ როგორ ხართ ბატონო ანდრი? რა არის თქვენ ცხოვრებაში ახალი? რას ვიზავთ ჩემი ცხოვრება ნამდვილი ჯოჯოხეთი რას ბრძანეთ? რაც მართალია მართალ მე და ვადრე გაგვეცნო ერთმანეთი ვიდრე მეუღელს დავიდგამდი და მეც უღელში შევეგნებოდი არა? არა მე სულ სხვა რამ მინდოდა მეთქვა მაინც რის თქმას აპირებთ ბატონო ანდრი?
რომ შევხვედროდით ერთმანეთს სანამ ალექსანდრეს გაყვებოდ. ხომ არ გონიათ მაშინ თქვენ გამოგხვებოდეთ? რატომაც არ? მაინც რას ფიქრობთ ბატონო ანრი? თქვენ გონიათ რომ ძალიან სიმპათიური ვინმე ბრძანდეთ? სულაც არა. აბა მაშლა თუ ნებას დამთავრთ გეტყვით. ბრძანეთ ყურადღებით გისმენთ. მე კი არა. ჩემი სიყვარული იქნებოდა მომხიბვლელი და განუმეორებელი. ხომ სიყვარულის ახსნაა ბატონო ანრი? თქვენ გავიწყდებათ რომ მე გათხოვილი ქალი ვარ და მიყვარს ჩემი მეუღლე. კი, მაგრამ თქვენ დაეჭება საცბედავთ. მე მართლა მიყვარს ჩემი მეუღლე. და არ ვსმალავ ამას. ის ღირსეული ადამიანია. მე იმას თუ უყვარხარ. ვინ გითხრათ რომ მე ჩემი მეუღლეს არ უყვარვარ? თქვენ თვითონ. რუგის ერთხელ შემოგჩივლეთ ალექსანდრეს არ უყვარვარ მეთქი. დიახ, მითხარით. თქვენი ქცევით, თქვენი თვალებით. გამოდის რომ მე თვითონ შეგაყვარეთ თავი. დაიმახსოვრეთ, დღეს თქვენ უკანასკნელად ბრძანდებით ჩემ ოჯახში. თვის გულისთვის, იულია. უკანასკნელად მე თვის გულისთვის. ნება მომეცით ნახოთ ხოლმე. თუმარეთ გიმზიროთ და თქვენი ცქერით შევიშრო გულის სიღრმიდან მომდინარე ცრემლები. გალამაზად არის ნათქვა. ის კი, რაც წეღან გითხარით და რაც ასე შეურაცხყოფერად მოგეჩვენა. არაფერი მოჩვენებია. თქვენ მე შეურაცხყოფა მომაყენეთ. ნუ თუ მე ძალიან თქვენი შეურაცხყოფა. მე მხოლოდ ერთი რამ გითხარით. რომ შევხვედროდით ერთმანეთს, სანამ მე ცოლ შევირთავდი და თქვენ ალექსანდრეს გაყვებოდით. მე ისე გაგიჟებით მეყარებოდით, როგორც ახლა მიყვარხარ. ისე გაშმაგებით მეყარებოდით, რომ ჩემი სიყვარული შეძლებდა საპასუხო გზნობის გაგვიძებას თქვენში. მე არ ვეკუთვნი იულია იმ ადამიანების რიცხვს, ვინც ქალის გულის მონადირებას საკუთარი ღირსებებით ცდილობს. არც იმათ ვეკუთვნი, ვინც მუდამ სხვისგან მოითხოვს სიყვარულს, თავად კი თავს არ იწუხებს სხვისადმი ტრფობით. გაჩუმდით. დიახ, ბევრი ადამიანია, ვისაც არ ძალუთ სიყვარული, სხვებისგან კი მოითხოვა. გონიათ უფლება თვისარგებლონ ქალის უანგარო ტრფობით და ერთგულებით. ცოლად ულამაზეს ასულებს ირთავენ, რომ შემდეგ იტრაბა. ცოლი კარგად გაწუთნილი ძულომივით გვერდზე გაიყოლოთ, გულში კი ამბობენ. შეხედეთ ამ ჩემ ძულობს, რა მორჩილი და twinierია. თქვენ ისეთ სფეროში იჭრებით ბატონო ანრი. მე თქვენი გზნობების სფეროში ვიჭრები, იულია. წადით გამშოვდით ის რომ მოვიდეს, არ ვიცი რა გვეშველება. არა, არ მო. ის სრულიად არ ფიქრობს თქვენზე. რომ უყვარდეთ. განა ასე მარტო მიგვატოვებდა. არა, იულია, არ უყვარხარ. ცდებით იქინე უსაზღვროდ მენდობა. შენ კი არ გენდობა. საკუთარი თავის ჭერ. გონია მას ალექსანდრეს, რომელმაც ამ ხელა ქონება მოიხვეჭა, ვერც ერთი ქალი ვერ უღალატებს. მიალბა გოზის ხელი კიდეც. დიახ, თქვენ მას ძულხარ. ვიცი, მაგრამ მას შენც ჩემს არით ძულ. გაჩუმდით ბატონო ანრი, ასეთი ლაპარაკით დამღუპა. მე კი არა. შენი გმარი დაგუპავს და ეს პირველი არ იქნება. ეს სილისწამებაა ბატონო ანრი. მას თავისი ცოლი არ მოუკლავს. ეხლა წადით დამტოვეთ და ნუ ხარ ახსოვდეს ნუ გამოვიდეთ. მივდივარ, მაგრამ დაუბრუნდები. თვითონ დამიძახეთ. დამტოვეთ მეთქი. იქნებ მართალია ვერ. იქნებ მართლა ვძულვარ ალექსანდრეს. რას ამბობ? კაცი ფიქრო. იქნებ სიმართლეა და ანრი თვალები ამიხი. დარწმუნებული ვარ. ძალიან უყვარხარ თქვენ მეუღლეს. სირედაც არ ეჭიანობს, აბა ეს როგორი სიყვარულია. არა, რადაც არ უნდა დამიჯდეს, უნდა აეჭვიან. არ გირჩევ. ისედაც მთელი ქალაქი თქვენზე და ბატონ ანრიზე ჭორავს. რა მეუბედურებას არ გადაეხო? კი, მაგრამ რა საჭორო? მამაკაცის ყოველდღიური სტუმრობა ოჯახში ეჭვს იწვევს ხალხში. მხოლოდ ხალხში და არა ჩემ ქმარში. ბატონო ალექსანდრე, ექიმმა გასინჯა ატომი და უკვე წასვლას აპირებს.
შემუნახავად რუწავა აქ შემოვიდეს გადაცი მობრძანდით ძვირფასო მეგობარო აქ დაბრძანდით მადლობთ სასმელს ხომ არ მიირთმევთ დიდი სიამოვნებაა რას დალებთ სულ ერთია იყოს ვისკი აბა როგორაა ჩემი ვაჟი საშიში ხომ არაფერია საგანგაშოს ვერაფერს ვხედავ, ეთყობა ცოტა გადიცინდათ. ეგ არაფერი. აბები გამოუწერე და ორ დღეში კარგად იქნება. ეზოში დარბის შინ ვერ ვაჩერეთ ხომ იცი ექიმო ფულს კი არა სიცოცხლეს არ დავიშურებ მისთვის რა თქმა უნდა, მაგრამ ამჯერად სანერვიულო არაფერია. მე უფრო სხვა რამ მაღელვებს როგორც თქვენ მეგობარს. ვიცი რისი თქმაც გინდა მოცლილი ხალხის ჭორები მოცლილი ხალხი ეძახეთ და მთელი ქალაქი. რა არის იმაში ცუდი თუ რომანტიული ქალბატონი ასე მიიფრობს ხალხის ყურადღებას ჩემთვის გასაგებია, მაგრამ თქვენი საქციელი გუშინ ბარში თლად გამართლებული არის. როგორ მე მიბედავენ ასეთ მოქცევას მე ალექსანდრე ის ხომ უბრალო ხუმრობა იყო ქიან მამაკაცებზე. თქვენ კი ღვინის ბოთლით ჩაარტყით თავში. თქვენ გონიათ არაფერი ვიცი და არაფერი მესმის იმ ბრიყული ჭორების შესახებ რომელსაც ჩემი ცნობის რომანტიულობის გამოთხზავენ უტინო უსაქმურებ მაგ გზით ვერაფერს გააწყობთ მიხასო ალექსანდრე. მაშ რა გზას დავადგე იქნებ თქვენ მირჩიოთ უნდა ძირშივე მოსპოთ მაგგვარი ხმების მიზეზი. თქვენ მირჩევთ რომ ის უბადრუკი არსება სახლში არ შემოვშ ეგ ყველაზე უკეთესი იქნება. მაგით ხომ მხოლოდ იმას დავამტკიცებ რომ ჭორებს მართლაც აქვს საფუძველი ანდრი მართალია ბრიყვი და კეთილია მაგრამ თუ ეს უწყინარი და უმაქნისი არსება ცოტათი მაინც ართობს ჩემ მეუღლეს რატომ უნდა წავართა თავშესაქცევით ოჯახი მხოლოდ იმისთვის რომ უსაქმური ხალხი რაღაცას რო შევს კი, მაგრამ გარედან მართლაც გარედან რაც მიქვია ჩემთვის რეალობაა თავად მართალი გზამდე. მაგრამ ნუ რა ვინ გამოცდის ჩემს მოთმინებას ეთყობა ჯერ კიდევ კარგად არ მიცნობენ ამ ქალაქში იმ საბრალო უკვე კარგად გაგიცნით იქ ბარში. ენისთვის კბილი რომ დაეჭირა აღარ ევლიდა თავგატეხი სხვათაშორის მე გავსინჯე, საკმაოდ სერიოზული ჭრილობაა. ყველა მის მკურნალობის ხარჯს მიავანაზღავ აი აქ თქვენი ჰონორარი გამომართ შემდეგში კიდევ მიიღეთ და კიდევ ალექსანდრე, კიდევ რისი თქმა გინდათ ის რომ დაზარალებული მოითხოს აღადგინოთ მისი ღირსება. მოუხადოთ ბოდიში ან გასაგებია მხოლოდ სხვები ნუ შეწუხდებით გადაეცით დაზარალებულს იქ შევხვდები სადაც მოისურვებ გზა მარტივი მუშტიკრივით დავადგენ ჭეშმარიტებას სხვა იარაღზე არ დავთანხმდები აი მაშინ კი გაიგებს ვინ არის ალექსანდრე თქვენი დანაბარები რომ გადავწე, ჩათვლია რომ მასრადი. არავითარ შემთხვევაში ეგ მაგათი ეგრეთ წოდებული მაღალი ფენის საზოგადოების წესები და კანონები არ მესმის ეგ აბდაუთ მე უბრალო ხალხის წრიდან გამოსული ადამიანები მაშინ ისინი ჩათვლიან ძვირფასო მეგობარო რომ თქვენ ჯელტმენი ართ. როგორმე მაგასაც გაუძლებ იმას კი გადაეც თუ ოდესმე დაჭირდეს ხეპრე და გაუთლელი მილიონერი მის სამსახურში მიგვიწ ხოლო შემდგომში ენას კბილი დააჭირს გადავწე. პატარა როგორაა ქალბატონო? უკეთ ვერა მოუტანა თქვენი დანიშნული წამალი აფრიკიდან ერთიაბი გადავაყლაპეთ და თითქოს ყველამაც საღამოსკენ სიცხეთკლებას დაიწყებს. თუ რამე პრობლემა შეიქმნა, მაშინვე შემატყობინეთ. თქვენი დიდი მადლობელი ვართ ექიმო მუდამ თქვენ სამსახურში მივიდეთ.
კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. კარგად ალექსანდრე. ისე მომეჩვენა რომ თითქოს რაღაც არასასიამოვნოზე ლაპარაკობ. ხო, ჩვენ საუბარს სასიამოვნოს ნამდვილად ვერ დაარქმევდა კაცი. რაშია საქმე? ჭორებზე საუბრობთ და კიდევ იმაზე, თუ ერთენა ჭარტალას თავი როგორ გაუხეთ. რასამ, ალექსანდრე? გეშინია. მართალია მე უბრალო საზოგადოების წრიდან გამოსული ადამიანი ვარ, მაგრამ კაცი ვარ. ნამდვილი მამაკაცი. მე ვინ ვარ, ალექსანდრე? შენ ქალი ხარ. ნამდვილი ქალი. რომელიც კითხულობს რომანს. ის კი ჭადრაკის ჭია, არარაობა. ნამდვილი არარაობა. რატომ უნდა დაგიშალო მასთან ურთიერთობა? შენ ხომ ისევე გაერთობოდი ლამაზი ფინია, ლეკვი, ანგოლური კატა ან მაიმუნი რომ მეყიდა შენთვის. და თუ მიალერსებოდი, ფანჯრიდან უნდა გადამეყარა საბრალო ცხოველები. ეს ხომ სიბრიყო იქნებოდა. ის შენი ანრიც არაფრით განსხვავდება ლეკვის, კნუტის ან მაიმუნისგან. რატომ უნდა დაგიშალო მასთან ურთიერთობა? ითამაშე რამდენიც გსურდეს. იქნებათ საფუძველი აქვს, როცა ასეთ რამეს ამბობენ. ძალიან გთხოვ იმ კაცს აუკრძალე აქოსვა. ბატონ ანრის? რა თქმა უნდა, ანრის. აუკრძალე აქოსვა. ეგ უკვე ჩემი საქმე არ არის. შენ რომ ნამდვილად იყო გატაცებული, შენ თვითონ მიუთითებდი კარისკენ, თავი ხიფათში რომ არ ჩაგე. და თუ მე მართლა გატაცებული ვარ? კარგი გეყოფა. ისევ გსურს რომ მაეკვია. ეგ ყველაფერი შენი რომანების ბრალი. რომანები რა შუაშია? წიგნები და ნასესები მარილი გინდა მოვაყარო ჩვენ ცხოვრებას. ჩემი ოჯახი კი თეატრი არ არის. სოფელში ხომ არ წავსულიყავთ. დაისვენებდი და მაგ შენი რომანებიდანაც გაითავისუფლებდი თავს. შენ გინდა თქვა რომ დღეიდან კითხვას მიკრძალა? მე შენ არაფერს არ გიკრძალა. ტარვალი ხომ არ განაოდეს მე შენთვის ამიკრძალავს რა? არა, შენ ჩემთვის ისიც არასდროს არ გითხოვია რომ ყვარები. მაგას არც მოვიტყვი. თუმცა ვიცი რომ გიყვარვარ და უჩემოდ სიცოცხლე არ შეგიძლია. მას შემდეგ რაც გამიცანი და გაიგე როგორია ნამდვილი მამაკაცი, უჩემოდ ვეღარ გაწყობ. კარგი გვეყოს ახლა წიგნებზე საუბარი. ეგ შენი რომანები 1000 სისულელით არის გამოყენილი და ანრისნაირი ყეყეჩებთან თუ გამოდგება სასაუბროდ. ხო, დღეს არ გვესტუმრობე აი შენი ფილმი. რა გინდა რა? შენ გინდა რომ დამეყისვა რა? ნერვასთენი. შენ ნერვასთენი აქვს. ეჩიმს თხოვრომ გაგსინჯოს. მე კი ვფიქრობ ძვირფასო ანრი რომ სიყვარულის სხვადასხვაგვარი შეიძლება იყოს. რამდენიც არ უნდა ვისაუბროთ სიყვარულის სხვადასხვაგვარობაზე. ჭეშმარიტება მაინც ერთი. და რა არის ეს ერთი ანრი? გამოხატვის აუცილებლობა. გამოხატვის გარეშე ფუჭია ყველანაირი სიყვარული. რატო? თან არ შეიძლება ადამიანს უყვარდეს და ამ სიყვარულს გულში ინახავდეს როგორც სანუკვარდაც. აი წარმოიდგინეთ ოქროს ზოგი. რამდენიმე მილიონი ღირებულების და შემდეგ ისიც წარმოიდგინეთ რომ ეს ოქროს ზოგი სადღაც უდაბნოში უკაცრიელ ადგილას არის დაფული. განაგამოდგება რამეში ან სარგებელს მოუტრას ვინმეს. უჭია მისი ფასი, მანამ ზის შუქსი არ გამოიტან ყველას დასანახად. კი, მაგრამ ოქრო ხომ მაინც ოქროა, სადაც არ უნდა ინახებოდეს. აქ საინტერესოა არა თვითონ ოქრო, არამედ მისი მფლობელი, როგორც ზუნწი ვაჭარი. ემან არავინ თვალი არ მოკრა შენ სიმდიდრეს და არ დავიღუპო. ასევე ეგოთი შეპყრობილი ადამიანი
საკუთარ თავსაც კი არ უმხელს თუ რა სიმდიდრეს ინახავს გულში. და მიზეზი რა არის ანრი ამარ დამხელის? სიყვარული. აბძანეთ? დიახ. თავისი უსაზღვრო სიყვარული და მეტი არა. მაგ ლოგიკით შემდგარ საერთოდ არ უყვარდა. 1000-ჯერ მაინც მithქვამს ძვირფასო. მას მხოლოდ საკუთარი თავი უყვარს. სამწუხაროდ მეც დღითიდღე ვწმუნდები ამ ამბავში. აი, ვერა რაღაც მოვართვა. ვაშლია. ჩვენ ბაღში დავყრე. მირთვით ბატონო ან სიამოვნე. ვერა რა ჭირს ვერა? ვერა რა ჭირს ვერა? ვერა რა გჭირს ვერა ანდრი სასტრაფოდ ეკიმთან. ახლა მივდივარ. ვერა თალები გაახილე ვერა. აი ასე კარგია. მოდი ძვირფასო დამეხმარე. სავარცხლამდე მიგიყვან. აი ასე ნელა ვერ. ერთონე დაბრუნაშჭირს. ერთი წუთი. ალექსანდრე, ვერა ცუდად ეხლა ეკიმს დაუძახე. აი მე საერთოდ არაფერია. ვერა ეთყობა გადაიღო. ვერას გადაღლა არც ისე მარტივი არ არის. მე თავი რა სჭირს. თავი დაანებე. უბრალოდ ფეხმძიმედა. რა თქვი? მაგრამ შენ საი? გატყობდით. მაგრამ ამას რას წარმოვიდგენდი? უშეცუხნა! თავი დაანებე ისედაც სუდადაა. ასე მადვილად ვერაფერს გამომაყარეთ. გატყობდით, ყველაფერს გატყობდით. დამალვა არც მიფიქრია. ეგ არაფერს ნიშნავს. კაც ყოველდღე თაფლის ჭამაც კი მობეძო. მაგდრისი კმაგი. იმის რომ მეტისმეტად მშვენიერი ხარ ყოველი დღისთვის. რა მოგაწონა? ის რა? კარგი ერთი. მის შემდეგ ხომ უკეთესად დავაფასებ. შენ სილამაზეს, სიტურფეს და სიფაქიზეს. ვეღარ გამიგია, მარცხავ თუ მაქე. ნერვასთენია. ისევ ნერვასთენია. მამაკაცები. ყველაფრის უფლებას აძლევთ საკუთარ თავს. შეგიძლიათ შინი დაიწყოთ. მოგვატყობთ, გვიღალატოთ. კარგი ერთი. შენ მაგას ღალატს ეძახი. ეს ხომ ჩემთვის არაფერს გაჩვენდი მის გასაგონად მაინც მოა. მე ხო ვერაფერს სიმართლეს ვამობდა. ეს სიმართლე. შენ ვერ დაგელაპარაკები, ქალბატონო. ალბათ შენთვის ის მხოლოდ ისო კატან მაიმუნია. რაც გინდა ის და მაგრამ ყოველივე ამის შემდეგ განამე შენი ქმარია და შენ გინდა თქვა რომ ყველაფერ ამის შემდეგ მე შენი ცოლი ვარ? რას ვიფიქრებიდი თუ ეს ამბავი ეჭვს აგიძრავდა განა შენ ჩემ ცოლს შეგიძლია ვერაზე იეჭვიანო ზითებს მიცემდა მადლობელიც დამჭირდა რა თქმა უნდა გუცხობ ყველაფერი შეუძლია. კარგი მზითვით ის უცებ გათხოვდება ხოლო თუ ქმარს მზითებთან ერთად ბავშვსაც მიუყვარს საქმრო ორმაგ ხეირში მოვა გაჩნდი შენ მამაკაცი არ შენ ნამდვილი მამაკაცი არა მე რატო კარგად ხვდები რომ არ გიყვა შენთვის ისიც არაფერს ნიშნავს რომ შენი ვაჟის დედა ზოლად შემირთებადი მოყვარეობის გამო იმის გამო რომ ხალხში გამოსაჩენად ხოლოდა გეტრაბახა ჩემი მშვენიერებით იმის გამო რომ შენ ისე ფრაზები რომანებიდან კი მაგრამ რატომ არ ვარ მამაკაცი იმიტომ რომ არ გიყვა 1000-ჯერ მაინც მithქვას სიყვარულზე ლაპარაკი არ შემიძლია არ გიყვარვა რა რატომ გეკითხები რატომ იმიტომ რომ უფლებას აძლევა ანრის იმ ჩემთვის სუნიას როგორც შენ უწოდებ როცა უნდა მაშინ მოვიდეს ჩემთან მე არა შენაცრე მაგის უფლება მე რატომ არ უნდა მივცე უფლება ის ხომ ჩემი საყვარელია ანრი ჩემი საყვარელია გესმის მომკალი რატომ არ კლავ როგორც ის შენი პირველი ცოლი მოკალი მე ჩემი ცოლი არ მომიკლავს ეს ტყუილია ისეთი ტყუილი როგორც ის რომ ანრი შენი საყვარელია
შენ გინდა მაეწია გინდა ოტელოთო მაგციო თუ მაქსის სულელეებს არ მოიშლი იძულებული ვიქნები სადმე გამოკეტო მე უნდა გამომკეტო მე შევიშლები მე ჭკუიდან შევიშლები დიახ შენ გინდა დამიტკიცო რომ ის კაცი შენი საყვარელია მაგას ვერ ეღირსებ ხდან გობზანდი თექიმი მოგესალმებით ალექსანდრე სერიოზული ზომებია მისაღები ექიმო ერთი შეხედვით სრულიად ჯანმრთელია. ალბათ უფრო საფუძვლიანი გამოკვლევაა საჭირო. ზვირფასო, თქვენ გვინდა დაგეხმაროთ, რომ შენი ავადმყოფობა უფრო არ განვითარდეს. შენ ფსიქიურად ვერ ხარ ჯანმრთელად. გვინდა დაგეხმაროთ. ალბათ ამას გონზე მოსვლის შემდეგ დააფასე. ანრი შენ რაღაც აკეთებ ამას. აი ხომ ხედავთ ის ახლა ცდილობს დამიმკითხოს რომ ეს კაცი დიახ ეს კაცი ჩემი საყვარელია და მას ვეკითხეთ თუ ცრუ ხომ ხედავთ ანრი რას ლაპარაკობს ჩემი ცოლი როცა ეს გონზე არ არის მე ვიცი რომ შენ არც ქონია და არ შეგეძლო ქონოდა მასთან რაიმე ურთიერთობა არა არასოდეს ამას როგორ ვიკადრებდი აი ხომ ხედავთ ზვირფასო ანრი ეხლა ექიმ საშუალება მივცეთ ჩემი მეუღლე საფუძვლიანად გასინოს შენ ამბობ ანრი რომ მე შენი საყვარელი არ ვარ თხოვთ მომიდევოთ ქაბატონო მე ამ ოჯახში დავდიოდი მხოლოდ როგორც მეგობარი და ვერასოდეს ვაკადრებდი ასეთ შეურაცხყოფას ისეთ ადამიანს როგორ იცნებარ არა დიახ არავის შეუძლია ჩემი შეურაცხყოფა ისევე როგორც ჩემ ცოლს არ შეუძლია ჩემი ღალატი აი ხომ ხედავთ ექიმო რას ლაპარაკობს ჩემი მეუღლე როცა ის გონზე არ არის მეც გეთანხმებით მეგობარო ანრი შენც მაგათ მხარეზე ხარ რა შენ მაგ მარმაშეკა შინა და ვერ ბედავს სიმართლის თქმას შენც ისეთივე სულ დაბალი და ლაჩარი ხარ როგორიც ჩემი ქმარი ლაჩარო კიდევ ერთხელ გიმეორებ საშუალება მივცეთ ექიმს რომ ჩემი მეუღლე საფუძვლიანად გასინოს თქვენ კი აქ მოგბრძანოთ ზვირფასო ანრი უპრიანი იქნება ჩემი მეუღლე ფსიქიურ ავადმყოფად გამოაცხადოთ ან ორივებს თავებს გაგიჩვენთ არჩევანი თქვენზეა ფიქრობ სხვა გზა არ მაქვს უნდა დაგიბრუნოთ დარჩენილი ვარი და ფეხი ამოვიკვეთო ამ ოჯახებთან თქვენ მხოლოდ ის გევალებათ ენას ტბილი დააჭიროთ ჩემი ცოლი ფსიქიურად ვერაა ჯანმრთელად თქვენ კი უტვინო ბრიყვი ბრძანდებით ირჩევთ გონივრულად მოიქცეთ დავშვიდით ალექსანდრე ბატონო ანრი მოგზადეთ ქალი შეშლილად უნდა გამოვაცხადოთ მე ჩემს სინდის რა დაივიწყეთ სინდისიც და ყველაფერი წინააღმდეგ შემთხვევაში ის მასაც მოკლავს და თქვენს მაშ როგორ მოვიცით ჩემი გამოცდილება იმას მკარნახობს რომ უფრო დიდი უბედურება უნდა ავიცილოთ თავიდან თვითონ ალექსანდრე ხომ არ გამოვაცხადოთ შეშლილად არა ის შეშლილი არ არის ბატონო ანრი ის ნამდვილი მამაკაცია თქვენ დიაგნოზსვენით ექიმო ერთ მნიშვნელოვნად შეიძლება ითქვას თქვენი მეუღლე ფსიქიურად გაუწონასწორებელია და მას მკურნალობა ჭირდება
რას გვირჩევთ? შეუზღუდეთ გადაადგილების არეალი. ნუ რავის ექნება მასთან ურთიერთობა გარდა ოჯახის ერთი წევრისა. დამამშვიდებელი აბებით ვივცეთ და დაველოდოთ შენებს. იული რამდენი ხანია უკვე ამ საცის ხრობას? როდის უნდა დამთავრდეს ეს მასკარა? ხომ იცი ეგ ყველაფერი ბატონ ალექსანდრეზია დამოკიდებული. ჩემი შვილი მენატრება, ჩემი ანტო. ვერ გამიგია რატომ არ მაქვს მისი ნახვის უფლება? ეგეც თქვენი მეუღლის გადაწყვეტილება. ჩვენ ვერაფერს შევცვლით. ის უფრო მაგიჟებს მისი ხმარა მესმის. სადღაც აქ არის დარბის დამაშობს. მე კი უფლება არ მაქვს ხულში შავიკრე და უკოცნო ისლამაზი თვალები. ხომ კარგადაა ვერი? მამამისი როგორ ექცევა, ხომ ჯანმრთელადა? კარგად. ხომ იცი ცივნიავსაც არ მივაკარე. არც ამბობს და არც ჩემ გოგონაც შენი გოგონა. ალბათ დედასწარი ლამაზია რა, არც კი მინახავს. ლამაზია იული ძალიან ლამაზია. და იმედი მაქვს რომ მალე ნახავ. პირველად რომ თქვენ შესახებ გავიგე, ძალიან გავბრევთ. მინდოდა რომ მომეკარე. მამაკი იულია გეგუგარები. გაპატიე, ვერა უკვე დიდი ხანია გაპატიე. ზე გახსოვს ერთობა ჩემი პარტი. არა, რასამო? ეს ხოლოდ ძლიერი გადაცემა იყო რა. კი, ასია. ყურადღებასაც არ გვაქცევს. არც მე და არც ჩემს პატარას. თითქოს არც ვაქცევ. შენი მით მაინც ხარ ბედნიერი როგორ. შენი გოგონას ნახო ყოველ წამს შეგიძლია. მე რა ვიცოდე როგორ მენატრება. გუში, ეკიმსაც უთხოს. თითქმის გამყოლებულია. ბატონმა ალექსანდრემ თხოვა. წავა ვნახავ. ნუ თუ ყველაფერი მოწესრიგდა მის თავშიო. უთხარი ვერა რომ ჯანმრთელადაა. უთხარი რომ საშიში არ ვარ და ბავშვს არაფერს ვაყოლე. ვეტყვი. ყველაფერს ვეტყვი იულია. უთხარი ვერა. თუ იმით დამთავრდება ჩემი ცხოვრება რომ ბოლოს მართლა გავგიშდი. ამის დავიჯერო რომ ჩემი ურთიერთობა ანდრისთან სიზმარი და მოჩვენება იყო. რა სულ დაბალი და მხდალი. ოთახში გამოაკეტინა ჩემი თავი და არც კი უკითხე. ალექსანდრე მართალი იყო. მაგრამ რატომ არ მოკლა ანა? არა. თუმცა ასეთი სასჯელი უფრო საშინელია. ძური არაკაცის მოკლა არ ღირს. ასეთი სასჯელი უფრო საშინელია. ჯობესია დაანცირო. აიცულო იცრუოს და უარი ათქმევინა ჩემს. ამდენი ხანი გავიდა და ეხლაც თვალწინ მიდგას. როგორ კანკალებდა ჩემი ქმრის წინაშე. კანკალებდა ნამდვილი მამაკაცის წინაშე. ის იმდენად ძლიერია, არ დაჭირდებოდა თავის პირველი ცოლის. ის მას აიძულებდა მომკვდარიყო. ის თავის ქმრის შიშმა მოკლა. მაგრამ მე რატომ არ მოკლა? ნეტათო უყვარ. არა, სამაგიეროდ მე მიყვარს. თელი სულით მიყვარს. მომიტევი ალექსანდრე, მომიტევი. ალექსი იულია. მაპატი. რა გაპატი? ექიმმა მითხრა რომ შენ სრულად განიკურნე და მოჩვენებებისგანაც გათავისუფლე. მართალია ალექსანდრე. მე გიჟი ვიყნე. და რომ გერჩვენა მოვიგონე ეს ამბავი. მაგრამ ეს ყველაფერი სიცრუეა, შენ ხომ გჯერა ჩემ.
ოდესღაც შენ მკითხე მოვკალი თუ არა ჩემი პირველი ცოლი მე მკითხე ხოლო მე შეგეკითხე მაგრამ შენ თუ შეგეძლო ამ ამბის დაჯერება რა მიპასუხე მაშინ რომ არ მჯეროდა და არც არასდროს დავიჯერებ მეც იგივეს გეუბნები მე არ შემეძლო დამეჯერებინა შენი ღალატი იმ კაცთან გასაგებია მაგრამ ერთ კითხვაზე მიპასუხე ალექსანდრე მითხარ იყვარ ვარ თუ არა იყვარ ხარ თუ არა ჩემო პატარა თელი სულით თელი ხორცით თელი ჩემი არსით ადრე როცა დავქორწინდით ეს ასე არ იყო მაგრამ ეხლა ბრამად მიყვარ ხარ ჩემ თავზე მეტად მე შენი უფრო ვარ ვიდრე შენ ჩემი იულია ჩემო ღვთაება ყველაფერი ხარ ჩემთვის მე და ამ წამს მომკვდარი ხავი მე არაფერი მithქვამ შენთვის შენ ახლა ყველაფერი იცი მაგრამ დაივიწყე დავივიწყო თუ გინდა შენთვის გაწოდეს მაგრამ იცოდე რომ მე შენთვის არაფერი მithქვი პრინცაც არ დავხარ არაფერს ვიტყვი ალექსანდრე მაგრამ ეს ხოვი მიპასუხე ჩემი გულისთვის გიყვარვა მაშინაც გიყვარებოდი სხვას რომ ვეკუთვნოდე თუ იმიტომ გიყვარვა რომ შენი საკუთრება მე გითხარი დაივიწყე მეთქი თუ მაგ სიჯიუტეს არ მოიშლი იძულებული ვიქნები მკურნალობა გავაკეთე არა მე სრულიად ჯანმრთელია კარგი ვნახოთ ეხლა გიწადი და ბაღში ისეირნე ჩემ და ანტონი ვერას უთხარი შემოვიდეს და სუფთა ფურცელი წამოიდეს დაჯექი ვერა დამეხმარა მინდა მოგახსენოთ ბატონო ანრი ჩემი მეუღლე სრულიად გამოჯამრთელდა გონების დაბნელების ჟამს მან თქვენ შეურაცხყოფა მოგაყენეთ ისეთი რამ დაგწამათ რომლის შადენა თქვენ რა თქმა უნდა არ შეგეძლოთ მინდა მოგიწვიოთ ჩაის რომ სათანადო განმარტება მოგცეთ და მოგიხადოთ ბოდიში ჩემი მეუღლე ძალიან გთხოვთ მობრძანეთ მე კი გიბრძანებთ თუ არ მოხვალთ ყველაფერი საკუთარ თავს დააბრალეთ იცი რაც შეუძლია ალექსანდრეს ეგ წერილი დაუყოვნებლივ გადაეცი პირადად ბატონ ანრის გადაცემ ბატონო ალექსანდრე ეხლა კი ჩაი ჩაი დიახ ჩაი ზედ გამოჭრილია როცა ადამიანებს ერთმანეთთან საუბარი სურს ვერა შენ დაგტოვე და ბავშვებს მიხედე დიახ ბატონო ალექსანდრე ჯერ მე დამისხი იულია სიამოვნებო ჯერ მე დავნებ რომ არ იფიქროთ ბატონო ანრი რომ ჩაი მოწამლულია მინდა იცოდეთ რომ ჩემს სახში ჩაისმა უხიფათია ნუ გეშინიათ მართალია თქვენსავით მაღალი წრიდან არ ვარ მაგრამ
ასეთ სიმდაბლეს არ ვიკადრე. ეხლა კი ჩემ მეუღლეს სურს დაწვრილებით აგიცნათ ყველაფერი. დიახ, მე ვთხოვე ჩემ მეუღლეს ჩაიზე მოეწვიეთ ბატონო ანრი, რათა ბოდიში მომეხადა იმ შეურაცხყოფისათვის, რაც მე თქვენ მოგაყენით. მე იულია. დიახ, თქვენ და ძალიან ვთხოვთ იულიას ნუღა დამიძახეთ. მე როდესაც ავად გავხდი, ჩემი ქმრისადმი მგზნებარე სიყვარულის გამო გადაწყვიტე ეჭვიახმის რა მასში თქვენის მეშოვით. და მოვიგონე რომ თითქოს თქვენ ჩემი ცდუნება გსურდათ, მაგრამ ეს ასე არ იყო, ასე არ არის ბატონო ანრი. ცხადია ქალბატონო იულია. მე დიაბადიებ ჩემ მეუღლეს. უდიერად რომ გიხსენებ. დიახ, რას აღარ გიწოდებით, ფისოს, გოშას, პატარა მაიმუნს, ხომ აბატონო? ცხადია ყველაფერი მიბატიებია ქალბატონო. ორივესთვის. ორივესთვის? მე თქვენი საპატიებელი არაფერი. რა თქმა უნდა. ეთყობა ცოტა აგაგებდე ბატონო ანრი. იულია, დაუსხი კიდევ ერთი ფინჯანი ჩაი. არ მინდა ჩაი. როგორც გენებთ. ეხლა კი ბატონო ანრი, რაკი ჩემმა მეუღლემ ყველაფერი გითხრა და თქვენც მიუტევეთ. იმედია კვლავაც პატივს დავდებთ თქვენი სტუმრობით. რადგან მას შემდეგ რაც მოხდა მიზანშეწონილი არ იქნება ჩვენი ურთიერთობის ერთობაშად შეწყვეტ. ჩემ მეხლა მინდა რომ მარტო დაგტოვოთ ჩემ და ჩემი მეუღლე, რადგან მას მე სრულიად ვენდობ. იქნებ ისეთი რამის ხმა სურს, რასაც ჩემი თანდასწრებით ვერ გგეთმით. რა უცნაური ადამიანია. ის ნამდვილი მამაკაცი. ხო. ნამდვილი მამაკაცი. ნუ გეშინიათ, ჩემი მეუღლე არ იკადრებს კარს უკან მოყურადებას. რა ვიცი. მან შეიძლება მოწმე მოიყვანოს. ასე რატომ ამბობთ? გადაგავიწვდათ ის საშინელი. მან ექიმის თანდასწრებით როგორ დამამცირა, თქვენ კი შეშლილად გამოგაცხადა. განა ასე არ იყო ბატონო ანრი. მე რომ ავად არ ყოფილიყავი და გონება არ მქონოდა დაბინდული, ვიტყოდი რომ თქვენ ჩემი საყვარელი იყავით. როგორც ხედავ, ახლა თქვენ სულ შეშლილად გამოაცხადეთ. ნუ თუ ყველაფერი დაგავიწყდა, რა ჩვენ შორის იყო იულია. ბატონო იულია. ნუ თუ ყველაფერი დაგავიწყდა, ქალბატონო იულია, რომ თქვენ თანამედროვით პასუხობთ ჩემს აშიყობას. აშიყობას არ. სიყვარულს. ბატონო ანრი. და საბოლოოდ გამომიწვიეთ და დამთანხმდით კი. მე გითხარით რომ ამად ვიყავი მეთქი და ეს ხსნის ყველაფერს. ნუ თუ თქვენ მოაყოთ რომ მე თქვენი საყვარელი ვიყავ. მე გითხარით ავად ვიყავი მეთქი. და ერთ წამსაც აღარ დავჩები ამ სახლში მშვიდობით. იმედია გახსოვთ რაც გითხრათ ჩემმა მეუღლემ. შეგიძლიათ გვასტუმროთ როცა მოისურვებ. თქვენ და თქვენი მეუღლე იმდენ სიზამთ რომ მართლა შემშლით ჭკუიდან. რას ამბობთ ბატონო ანრი? თქვენი ჭკუიდან შეშლა არც ისე მარტივი არ არის. რა თქმა უნდა. მე ხომ პისუნია ვარ. მშვიდობით. რა თქმა უნდა. როგორ გარბის? ასეთი რა უთხარი იულია. იულია, რა გემართება? ვერა სასწრაფოდ ეგიმთან. აღარაფერი ეშველები. გასამოთ ეკი. გადამირჩით. გევედრებით გადამირჩით. შეუძლებელია. მისი გადარჩენა მედიცინას არ შეუძლია. არა, თქვენ უნდა შეძლოთ. თქვენ ხომ საუკეთესო ეკიმი ხართ ჩვენს განახ. თქვენ შეუძლებელს ვთხოვთ, მეგობარო.
იქნებ სისხლია საკითხი. აიღეთ ჩემი სისხლი და მას გადაუსვით. ვერცებუშველის ალექსანდრე ამაოა ყოველი. მისი გადარჩენა მხოლოდ ღმერთს შეუძლია. ღმერთის ხელშია მისი ხსნა. ღმერთი. სად არის ღმერთი? მე ადრე არასოდეს მიფიქრია ღმერთზე. სად არის ღმერთი? აი ღმერთო, გევედრები გადამირჩინე და მთხოვე რაც გინდა. მთელი ჩემი ქონება სისხლი უკანასკნელ წვეთამდე. ჩემი სიცოცხლე წაიღე ღმერთო. უდები ალექსანდრე უკვე აღარაფერი აღარ მეშვენია. არა, შენ არ მოკვდები, არასოდეს არ მოკვდები. იმიტომ რომ შენი ცოლი ვარ არა. დიახ, ჩემ ცოლს არ შეუძლია სიკვდილი. უწინ მე მოკვდები. ახლა მე ბედნიერი ვარ, რასაც ამ სიტყვებს ვის. რა სულელი ვიყავი, რომ არ მჯეროდა შენი სიყვარულის. სიყვარული. რა არის სიყვარული? უბადრუკი გასწრები დღენდაღამ სიყვარულზე ლაპარაკობენ. ის კი არ შეუძლია საკუთარი მეუღლეების სიკვდილისგან იცნო. არა, მე შენ არ მიყვარხარ. არ გიყვარვარ? არა, არ მიყვარხარ. მე შენ გაღმერთე. ალექსანდრე არა, შენ არ მოკვდები, იულია. მე მომკარე. მარტო არ გაგიშვი. მე ჩემთან ერთად წამოვა. ვინა ხარ შენ? ბოლოს და ბოლოს. მე ერთი უბრალო ადამიანი. ჩვეულებრივი ადამიანი. ისეთი როგორიც შენ შემკ. იულია! იმედია, მაპატიეთ ჩემო ბიჭო. იმას რაც ახლა უნდა მოვიმოქმედო. თელ სისხლს გავიღებ შენთვის. სიკვდილმა წაგიყვანა. მე შენ სანახავად მოვდი. გიპოვი სიყვარული.